დავით აღმაშენებლის მხატვარს მეფის მხატვარ თევდორეს უწოდებენ. ის მსოფლიო დონის მხატვარია. მეფის მხატვარ თევდორეს მოხატულია 3 ეკლესია: იფრარის 1906 წლით თარიღდება და ლაგურკის 1912 წლის კალას თემში და ნაკიფარის ეკლესია 1130 წლით დათარიღებული იფრარის თემში. მხატვრის სახელი და მოხატულობათა შესრულების თარიღი მოცემულია ეკლესიის ფრესკულ წარწერებში. შუა საუკუნეების ხანაში ოსტატთა მიერ ნაწარმოებების ხელმოწერა იშვიათი მოვლენა და ამიტომაც განსაკუთრებით საყურადღებოა ის ფაქტი, როდესაც ცნობილია ერთი მხატვრის მიერ 3 მოხატულობის შესრულება. ამის წყალობით შესაძლებელი ხდება თვალი გადავავლოთ მხატვრული შემოქმედების განვითარების რამდენიმე ათეული წლის მანძილზე. მხატვარ თევდორეს პირველი ნამუშევარია იფრარის მთავარანგელოზთა ეკლესიის მოხატულობა. კანკელის ანტაბლემენტზე მოთავსებული ასომთავრული წარწერა გვამცნობს: სახელითა ღვთისაითა მოიხატა და შეიმკო წმიდა ესე ეკლესიაი, ამის ხევისა, ყოველთა დიდთა და მცირეთა, შვილთა და მომავალთა მათთა და სულისა მიცვალებულსა მათისა, მოიხატა ქორონიკოსა ტივ, ესე იგი 1096 წელს სახელითა თევდორე მეფის მხატვრისაითა. ისტორიულმა წყაროებმა არ შემოგვინახა რაიმე ცნობა ამ პიროვნების შესახებ და მხოლოდ მის ნაწარმოებების საფუძველზე შესაძლებელია ზოგიერთი ვარაუდის გამოთქმა. ალბათ წარმოშობით თევდორეს სვანი უნდა იყოს, ხოლო პროფესიული განათლება მას ცენტრალური რაიონების რომელიმე მხატვრულ ცენტრში უნდა მიეღო. მაღალი ტიტული მეფის მხატვარი მიუთითებს იმაზე, რომ მას შესრულებული ექნებოდა სამუშაო მეფის დაკვეთით, მაგრამ ამ მოხატულობას ჩვენამდე არ მოუღწევია. თევდორე, რომლის მოღვაწეობა მე-11 საუკუნის დასასრულისა და მე-12 საუკუნის პირველ მესამედში შეგვიძლია მოაქციოთ, დავით აღმაშენებლის ხანას ემთხვევა. საფიქრებელია, რომ იგი მისი მხატვარი უნდა ყოფილიყო. თუ გინდა გაიგო მეტი მსოფლიო ხელოვნების შესახებ, შემოუერთდი ჩემს კურსს მსოფლიო ხელოვნება. მოდი ფასკუნჩი გურამ მეგრელიშვილის წერის საავტორო სკოლაში.